ეგარშე ძლო აქ ინგოროყვამ მომენტის ასე ვთქვათ გამოყენება. კარგად თამაშობენ ჯერჯერობით ქუთაისის ტორპედოს მცველები. ფატი ზიდანი შემდეგ იდეალური იყო და რა და რა არაფერი როგორ ჩანს არა და ხო ნახოთ ინკუმის პასი შემდეგ ზიდანი და აი აქ ძალიან ლამაზი იყო ეს ყველაფერი რაც გააკეთა შემდეგ ზიდანი და აი აქ ძალიან ლამაზი იყო ეს ყველაფერი რაც შემდეგ უკვე ბურთი ამასობაში ქუთათურები მამასახლისი გადმოიტანა ბურთი ფატი ზიდანი კვლავ დაიძრა შეჩერდა ძარია მარცხენა ფთაზე ტუჩიბაევი კიდევ უფრო წინ ზიდანი აბა ნახოთ ზიდანი უახლოვდება საჯარიმო ცენტრს იაკლება შემდეგ და სასეიმო ვახშამი და სასეიმო ვახშამი მირცხულავას ეს იუბილარისთვის მიცხნელი გოლია და 1-0 ქუთაისის ტორპედო წინ გავიდა. 0-1, 1-0 ამას აღარ აქვს მნიშვნელობა. ახლა ნახოთ ბოკაში. ეს იყო ნამდვილად მიცხნილი გუნდის კაპიტანს მიუძღვნეს. აი ეს საჩუქარი ძალიან კარგი იყო. რეხვიაშვილი ალბათ უფრო მალე სწრაფად უნდა ამოწეულიყო. ამაში იცავენ ახლა საკუთარ კარს და კარგად გამოსდით ეს ყველაფერი. ამას ხედავთ. გადაცემ მაძლიერი ზიდანის მისამართით მარჯვენა ფთაზე ზიდანი რეხვიაშვილი ისევ ზიდანი კარგი იყო ზიდანი დიალურად მოქმედებს აბა ნახოთ მარჯვენა ფთა ნახოთ განმეორებით აი ეს გადაცემა ნუ ბურთის ფლობის პროცენტულ მაჩვენებელსაც ხედავთ რეხვიაშვილი თითქოს იღებდა ბურთს მაგრამ აი ზიდანის მომენტი ძალიან კარგი მომენტი ზიდანი აი ეს გადაცემა ნუ ბურთის ფლობის პროცენტულ მაჩვენებელსაც ხედავთ რეხვიაშვილი თითქოს იღებდა ბორც მაგრამ აი ზიდანის მომენტი ზახვიაშვილი თითქოს იღებდა ბორც მაგრამ აი ზიდანის მომენტი 4 წუთიდან მესამე წუთი მიმდინარეობს აქ შეცდომა ფატი ზიდანი და დაუშვით ფარდა ახლა კი ფარდა ფატი ზიდანი გატანილი გოლის ავტორი ქუთაისის ტორპედო დღეს ახერხებს და ამარცხებს კობულეთის შუქურას ეს უკვე არის მორიგის სამი ქულა. ბრავო ქუთაისის ტორპედოს, ბრავო იმისათვის, რომ ბოლომდე ირწმუნეს ყველაფერი. აი ახლა ნახოთ განმეორებით. უბურთო მუშაობა თქო მოედანზე, ესეც აღნიშნე და აი აქ რეხვიაშვილის შეცდომა, გამოცდილი ფეხბურთელის მიერ დაშვებული შეცდომა და საბოლოოდ ამამაც შეგვიძლია ვთქვათ, აი ახლა კი ფარდა ავან სცენაზე მხოლოდ ქუთაისის ტორპედოა. დღევანდელ შეხვედრაში ასე გამოჩნდა ეს ყველაფერი. ფატი ზიდანი გატანილი გოლის ავტორი.